ჩვენ იმყოფებით ნიგაზეულის სელიმ ხიმშიაშვილის სახელობის მუზეუმში. ეს სოფელი ძალიან ტრადიციული სოფელია. აქ დაიბადნენ და აღიზარდნენ ისეთი ისტორიული პიროვნები, როგორიც იყვნენ სელიმ შერიფ ხიმშიაშვილები. მუზეუმი გაიხსნა 2003 წლის 1 ივლისს. აქ წარმოდგენილი არის მუზეუმში სელიმ ხიმშიაშვილის, შერიფ ხიმშიაშვილის და მათი შთამომავლობის ფოტომასალები, წერილობითი წყაროები და ეთნოგრაფიული სახის ნივთები. როგორც ვიცით, ზემო აჭარას და სამხრეთ-დასავლეთ საქართველოს თავისუფლად მართავდა აბუსერისძე წმელი. შემდეგ სათავეში მოვიდნენ ფანასკერტელები. ფანასკერტელები დიდხანს არ უხელმძღვანელებდნენ ზემო აჭარისთვის, რადგან ამ პერიოდში უკვე თურქების, ხვარაზმელების და სხვადასხვა შემოსევების შედეგად ამ კუთხემ ფაქტიურად ხელმძღვანელობის ფუნქცია დაკარგა. რამდენიმე ხანს მას ხელმძღვანელი არ ყოლია, როცა თურქებმა მთლიანად გაბატონდნენ აჭარაში, დაინიშნა თურქი მმართველი, ვინმე დესპოტი ადამიანი და ხალხმა მოითხოვა, რომ ჩვენ არ გვჭირდება მმართველი თურქი, ყველანაირად დაგემორჩილებით, მხოლოდ დაგვირჩეთ ადგილობრივი მმართველი. ასეთ პიროვნებად მათ ხალხს წარმოდგენილ ჰყავდათ აბდულ ხიმშიაშვილი, კაცი, რომელიც იყო ქველმოქმედი, იყო ხალხის დამხმარე და ყველასთვის ჭირვარავის გამზიარებელი. აბდულ ხიმშიაშვილმა, როცა გაბატონდა, მან ხელმძღვანელობა დაიწყო, დაიწყო აქ ციხესიმაგრის მშენებლობა, მაგრამ ციხესიმაგრის მშენებლობა მან ვერ დაასრულა, რადგან იგი მოკლულ იქნა აკეთში რუსეთ-თურქეთის ომის დროს. მის შემდეგ ამ კუთხეში მმართველად გახდა მისი შვილი სელიმ ხიმშიაშვილი. სელიმ ხიმშიაშვილი თავიდანვე იყო მებრძოლი ადამიანი, ის 16 წლისა იყო, როცა დაიწყო ბრძოლა თურქების წინააღმდეგ და პირველ რიგში, როცა გავიდა სათავეში, მან დაასრულა ციხის მშენებლობა, გააკეთა ციხეზე ორსართულიანი სასახლე, საიდანაც მართავდა კუთხეს. აი ამ მთლიან კუთხეს მართავდა, თან ცხოვრობდა, თან კუთხეს მართავდა. მან ზემო და ქვემო აჭარა გაერთიანა და მისი მიზანი იყო, რომ თურქებისაგან გაეთავისუფლებინა აჭარა. აი აქ წარმოდგენილი არის იმდროინდელი იარაღები, თოფი, ბაჭახელა, დამბაჩები და ხმალ ხანჯალი. აი ეს არის სელიმ ხიმშიაშვილი. ხიხანის ციხე, ციხის კონგურები და აი ეს ტერიტორია, სადაც არის ადგილი, სადაც სელიმ ხიმშიაშვილის თავი მოკვეთეს. აი ეს არის, როცა მას თავი მოკვეთეს, იქვე ხიხაძირიში იქნა დასაფლავებული, მაგრამ შემდგომ მისმა მეუღლემ და შვილებმა გადმოასვენეს, დასაფლავებულია წყანიშვილის უბანში. აი აქეთ ახლა აქ არიან წარმოდგენი სელიმ ხიმშიაშვილის შვილების შთამომავლობა. შერიფმა მოახერხა აჭარის განთავისუფლება თურქთა სამასწლიანი ბატონობისაგან. სადრუგლო იარაღებია, რომელსაც იყენებდნენ მშენებლობის დროს, სახლის კეთების დროს, როცა შუქი არ იყო იმ პერიოდში. ეს არის თვითნაკეთი, იყო ასეთი მოხელე ფაილ ხიმშიაშვილი, რომელმა დაამზადა მისმა შვილიშვილებმა აჩუქეს მუზეუმს. აი აქ არის წარმოდგენი იმდროინდელი ჭურჭელი. ეს არის კარავანას ეძახიან, აი ამ თავსახურავიანს. ეს არის სურა, ეს არის სახილე და აი თეფშები და აი კარდალი. აი ეს არის გობები, რომელშიც თაში, როცა იარაღებზე მიდიოდნენ, ამაში ყაიმახ ჩაასხამდნენ და მოურობდნენ და ამოიღებდნენ კარაქს. ეს არის გობი, სუფრა, რომელზეც თავისუფლად ერთად ჭამდნენ საჭმელს. ეს არის ჭახრაკი, ამაზე ირთვებოდა ძაფი. აქ დააბამდნენ და ხდებოდა მისი დახვევა. ეს არის ხარის უღელი, უღელი ხარებისთვის. ეს არის თხილამურები, მერული, როგორც ასეთი არის. ეს არის კევრი, ხდებოდა ამით პურის გალეწვა, ჯირღა, რომელიც იქნებოდა კანა.
აქაც არის ფოტომასალები და წერილებითი წყაროები, რომელშიც ახსენილია ის ამ კუთხის ისტორია, წარსული და დღევანდელობა. აი მოკლედ ის, რაც მინდოდა მეთქვა თქვენთვის. დიდი მადლობა მომზადებისათვის და გთხოვთ ხშირად გესურვოთ ჩვენს ოფისში.